მოგესალმებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად თბილისში, შიდა ქართლში, იმერეთსა და აჭარაში ჩატარებული კომპლექსური ღონისძიების შედეგად თავისუფლების უკანონო აღკვეთის, ძალადობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრისათვის მიმართვასა და მხარდაჭერის ბრალდებით მოსამართლის განჩინების საფუძველზე 13 პირი დააკავეს. დაკავებულებს ბრალი თავისუფლების უკანონო აღკვეთასა და ძალადობაში, ქურდული სამყაროს წევრობაში, ქურდული სამყაროს წევრისათვის მიმართვასა და მხარდაჭერაში ედევათ. დანაშაული 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძები დადგინდა, რომ საქართველოში მოქმედი ერთ-ერთი ბიზნესმენი 2020 წლის მარტის თვეში ქურდული სამყაროს წევრებმა მოტყუებით წაიყვანეს თბილისში მდებარე წინასწარ ნაქირავი ბინაში, სადაც უკანონოდ აუკვეთეს თავისუფლება. ტელეფონის მეშვეობით დაალაპარაკეს საზღვარგარეთ მყოფ ქართველ კანონიერ ქურდს, რომლის გადაწყვეტილების საფუძველზეც განთავისუფლების სანაცვლოდ 7500 ამერიკული დოლარი გამოსძალეს. აგრეთვე ძალადობით სისტემატიური ზეწოლის გზით 50000 ამერიკული დოლარის ორი თვის ვადაში გადახდა დააკისრეს. აღსანიშნავია, რომ დაკავებულები სისტემატურად ეწეოდნენ დანაშაულებრივ საქმიანობას. კერძოდ, სხვადასხვა შემთხვევაში ფინანსურ დავებთან დაკავშირებულ უთანხმოებებში ერთვებოდნენ და ქურდული გარჩევის გზით მოქალაქეებს თანხებს სისტემატურად ზალავდნენ. პოლიციამ ჩატარებული ჭრეკის შედეგად ნივთკიცებად ამოიღო დანაშაულებრივ საქმიანობასთან დაკავშირებული კომპიუტერული ტექნიკა, ბრალდებულების მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ. ასევე ამოღებულია 16000 ამერიკული დოლარი და სამი ძვირადღირებული ავტომანქანა. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 153, 223 პრიმა, 126, 223 მესამე და მეოთხე პრიმა მუხლებით მიმდინარეობს. მადლობთ ყურადღებისთვის.